Chehiva, Zurakarumidze, Zurakarumidze, Aratu Sakartolos Sauketeso Elchikne, but in Britannic. Planet is Elchele, Chehiva, Examnos, Swaplanet as it is. Zurakarumidze Garshim, Trialevs, Trebi, Aris, Arvis, Armudgen, Rame, Aris, Chehovit, Magram, Roger Chance, Sakmodis, et მისაღები ზოგიერთი წრისათვის. ახლა გაზეთს რო თავი დავანებოთ რაღაც ყვითელ ჭორიკანა გაზეთს, ეს ამბავი დაიწყო იქიდან, რომ პარლამენტარმა საოცარი სიტყვებით შეამკო მწერალი. ფაქტობრივად, როდესაც კანონმდებელი ასეთი ტიპის განცხადებებს აკეთებს, ეს არის პირდაპირი ცენზურა, ჩარევა. Nimbisme შემთხვევაში ასე ფასდება ეს და მეც პირადად ვაფასებ როგორც ცენზურის მცდელობას. Და თუ ეს გავა, მაშინ ელოდეთ მასობრივ ცენზურას ლიტერატურაში. Ეს წარმართული პერიოდის რიტუალები, რომელიც გამოყენებულია ბატონ ზურაბს თავის ნაწარმოებში, ეს რიტუალები უაღრესად საინტერესო და მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან ზირეულ საკითხებს ეხება. ისიც ამის შესახებ თავის დროზე ივანე ჯავახიშვილს ლაპარაკობდა და ბევრი ჩვენი ეთნოგრაფი და მეცნიერი. Ai sora tot muzda atenție vizita sa sa si mem conda ca da rebebi swaneci sa dați tweet swanebi. Aghmoșten erterti sau ca so shem nahvelebi aia am tradiție vizita am rituale vizita. Rogors ansamble ma, cu emo swaneci vizita sopeli jahunderi ari este tiaraciulu vizita sopeli. Da im scolis, im sopeli scolis directori, oniani guarat, romilmați, თელიეს რიტუალების ჩვენება მოახერხა ჩვენთვის და ჩვენ მერე გადავიღეთ ყველაფერი ეს ეგრეზე. მელია ტელეფია ტულეფიასაც ეძახიან ამავე დროს ამას. ეს ყველაფერი ხეთებიდან გადმოსული ის არის, ისიც როგორც ეთნოგრაფები თვლიან, ადრე კილაი და ასე შემდეგ შესანიშნავი რიტუალები, რომლებშიც ცეკვაში, მოქმედებაში არის განხორციელებული და გამჟღავნებული ის ძირეული, რაც ადამიანობას და კაცობრიობას განსაკუთრებით წარმართულ პერიოდში აცოცხლებდა. ეს იყო ნაყოფიერების, გამრავლების პრინციპი. Da, ჭიხი ვასაბალ დასაბალი სტატიას არ წამიკითხავს, მართალი გითხრა, წარმოდგენა და უბრალოდ ცოტა აი მერიდება კიდე საერთოდ კარგ ადამიანს რომ ვხედავ, ვიღაცის გამონათქვა მის გამო გაერთიანებულებს, რომელსაც ესე იგი ჯერ კითხვა უნდა ისწავლონ და მერე გამოთქვან ადამიანებმა თავისი აზრი, მაგრამ ენა ზვალი არა აქვს, რა ვიცი. Მე ვარ ზურაქარუმიძის მხარდამჭერი და იქ რაღაცა მე მგონი მხარდამჭერებს რაღაცა უწოდეს და აი აი აქა ვარ გიო ვარ გევაზე და ერთი გამცეს პასუხი ვინმე რა. Ეს არის უაღრესად განათლებული ადამიანი. ადამიანი, რომელსაც შეუძლია წარმოაჩინო საქართველო, სადაც გნებავთ უმაღლეს დონეზე, იმიტომ რომ არის ინტელექტით სავსე ადამიანი, კულტურით სავსე ადამიანი და სწორედ ესეთი ადამიანები გვჭირდება ჩვენ დღეს. Მიმართო საქართველოს საზოგადოებას. გამოთქვა გულისტილოს და პროტესტ ბოლო ხანს მომხდარი მსგავსი კონკრეტული შემთხვევის გამო. გულისხმობ წერა ზურაბ ქარუმიძის რომანის გარშემო ატეხი მოვლენებს. საქმე ისაა, რომ ცალკეულ პიროვნებებს, გუბერსა თუ მასმედი საშუალებებს თავის თავზე აქვთ მორგებული არაფორმალური ცენზორის როლი. Საკუთარ აზრს გამოხატავენ კატეგორიულად, უაპელაციოდ დამამცირებელი და შორაცხოფელი ფორმა. მსგავსი მოქმედება მით უფრო გაუშვებელია პოლიტიკოსისა, უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატისა. იგი კანონ შემოქმედებით უნდა იყოს დაკავებული და როგორც ხალხის ჩეული ეთიკური ქცევის ნიმუშს მიძლეობს. აი ეს არის რაც ჩვენ ერთად ძალიან დიდი მადლობა. ვინც ეთანხმებით ამ ტექსტს, აგერ არის უკვე დაწყებული არის ხელმოწერები, შეგიძლიათ მოაწეროთ ხელი. ვიყავი ამ მიგვი, მართლა შთაგონებული და აღფრთოვანებული.
აი რომანმა მე უამრავი ფიქრი აღვიზრა. არა იმაზე, რომ თურმე რაღაცა ვიცხრი მჭრეტელობა და მეორე დრო სიცოცხლის სიპარული. აი ერთხელ დაუკვირდით რა საინტერესო აზრია ქართული ხასიათის გააზრება. წარდგენილი ვიყავი მიქსტის მოადგილის თანამდებობაზე და ზუსტად აი ამ სიტყვის თავისუფლებისთვის მოხდა ჩემი სასჯელი ფაქტიურად რა, მაგრამ ამ წუთში მე ჩემ თავზე არ მაქვს ლაპარაკი. საერთოდ თუ გვაქვს სიტყვის თავისუფლება, ხელოვანს ნებისმიერი გამოხატვით უნდა ქონდეს იმის უფლება, რომ რაც უნდა ის დახატოს, რითიც უნდა იგი დახატოს, რაც უნდა ის თქვას. და ბრალდება მარტო ეს კი არ უნდა იყოს, რომ უჩივლოთ, ну ხა ამ შემთხვევაში შევიკრიბეთ, რომ უჩივლოთ ასე ვთქვათ მოკლედ ამ გაზეთს, მაგრამ ზოგადად მეტი თავისუფლებაა საჭირო ხელოვნებაში, რა და თუ ამას არ მივაღწევთ, ხო? Ну არ ვიცი, იმიტომ რომ ასალადასავალი არ დაწერს, სამაგიერო დაწერს ორი სხვა მწერალი, რომელსაც არ მოეწონება შური თქარუმიძის ნაწარმოები და იტყვის, რომ მან იხმარა უცნაძური სიტყვა. ახაც აი ამ თემაზეც უნდა ვიფიქროთ, რა ვიტყვი, ეს არის კატასტროფა, რასაც მე 17 წელი ევროპაში ცხოვრების მერე ქართულ ხელოვნებაში ვაწყდები. ეს არის წარმოუდგენელი ჩემთვის პირადად. ანუ მინდა და ესეთ რამე შევამეთავაზებინა და მიუხედავთ იმისა, რომ რატი ამბობს, რომ სასამართლოში ჩივილი გაიწელება დროში, რაღაცნაირად არ ვიცით რა შედეგი დადგება, შეიძლება სამასლარიანი ჯარიმები დაეკისროს მხოლოდ და მხოლოდ. მე მგონია, რომ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იქნებოდა, იმიტომ რომ ეს სხვა მექანიზმი, ასე ვთქვათ, მე მგონი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენი აღშფოთება, მე მგონი, როგორც პოლიტიკურ ესტაბლიშმენტს ისე ასალოდასავალს არ ახელოვებს და პირიქით ტრაბახობენ ამით, ამიტომ მე მგონია, რომ მაინც კარგი იქნებოდა, რომ არ ვიცი პენცენტრი იყოს ერთ-ერთი, არ ვიცი ცალცალკე და ინდივიდუალურად ყველა ჩვენგანი, ცალცალკე წერილები, ადამიანები, მოქალაქეები, არ არის ამას მნიშვნელობა, ვუჩილოთ და ეს დაიწყოს რაღაცნაირად, გადავიდეთ შეტევაზე.